დაცვა სამკრებიელები ორი ბურთია მათკასეთან თამაშის გადასარჩენად. დავით რაჯამაშვილი ერთ-ერთი სამტრედიელი ფეხბურთელი ტრავმირებული აქ თამაშგარე არ არის და შეამცირეს ანგარიშის სხვაობა სამტრედიელებმა დაბრუნდა თამაში სამტრედია ჭედლიშვილმა გაიტანა ჭედლიშვილი ძალიან კარგი იყო შეხედულებაში და იგი ამ გოლს იმსახურებს აი ნახეთ რაჯამაშვილის პასი აქ გაატარა ბურთი სამუშიამ რომელიც იყო აშკარად თამაშგარე მდგომარეობაში მაგრამ არ მიუღია ეპიზოდში მონაწილეობა ჩაერთო შემდეგ თამაში ჭედლიშვილი და დაუტყა ძალიან კარგად სერგეი ლიტოვჩენკოს 2-1 დაბრუნდა თამაში საქართველოს ჩემპიონი ძალიან საინტერესო იქნება დარჩენილი წუთები ცვლილება